მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფები ტაროს არსე, ტაიამ ბუნების წიაღიდან, ბაგის პარკიდან. მინდა რომ გაგიშალოთ ტარო საჯაროდ ასეთ თემაზე. როცა თქვენ რაღაცაზე ღელავთ, თქვენი ღელვა უსაფუძლოა. ყველაფერი იმაზე უკეთესად განვითარდება, ვიდრე თქვენ გაქვთ წარმოდგენილი. აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, თქვენი ღელვა უსაფუძლოა. თქვენი ღელვა უსაფუძლოა, ყველაფერი ისე განვითარდება, რომ თქვენ არ წელოდებით. აი ასეთ შედეგს, აბა ვნახოთ. თქვენი მდგომარეობა როგორ ხედავს? თქვენი მდგომარეობა. თქვენი სულიერი მდგომარეობა რა ხდება აქ? თქვენი სულიერი მდგომარეობა, ამას შეხედეთ. ნახეთ, როგორ ღელათ, როგორ ნერვიულობთ. პირდაპირ ნერვიულობთ აი ამ პიროვნებაზე, რომელიც ზურგშექცევით არის, აი და გადის თქვენი ცხოვრებიდან. Ну, თქვენ უკვე საუბრობთ თითქოს წარსულზე და ეს ეხება თქვენს რომანტიულ ურთიერთობას. რომანტიულ ურთიერთობას. აი პირდაპირ გადმოსცა, რომ თქვენი გრძნობები, ეხლანდელი გრძნობები. ნახოთ აბა. რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე? რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე? ეს ადამიანი რაღაც ახლა აჭრილია, განერვიულებულია, ნაწყენია თქვენზე. ზედმეტად ნაწყენი, ოღონდაც ზედმეტად. როგორ იცით, რომ აი ფიქრობს, როგორ გამიბედა? Ну, რაღაც აი ესე, როგორ გამიბედა? რაღაცა ზევიდან იყურება ისეთნაირად. აბა ნახოთ, დროთა განმავლობაში უბრალოდ არა, მე მაინტერესებს ადრე როგორი იყო თქვენს მიმართ, ადრე როგორი იყო. ადრე იყო ასეთი, თქვენ ძალიან ძვირფასი იყავით მისთვის. ეხლა ნახეთ უკვე გამოიკვეთა აქ, რომ ქალზე ვსაუბრობთ. თქვენ ძალიან ძვირფასი იყავით მისთვის. შეიძლება ითქვას, რომ აი მუჩში გეჭირათ ეს პიროვნება, მუჩში. თქვენ შკუაზე ყავდათ, როგორც გინდოდათ, აი ისე. თქვენ აქ ჩანხართ როგორც მაგიური ქალბატონი, მაგრამ რა ხდება მერე? რა ხდება? მის ცხოვრებაში არის თუ არა სხვა პიროვნება? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს სხვა პიროვნებას მის ცხოვრებაში? რაღაცა ბევრი წინააღმდეგობები აქვს ამ პიროვნებას, შეიძლება გალიწყავდეს, მაგრამ სხვა რაღაცა ყოფითი საკითხები აქვს, მოსაგვარებელი, ბევრი წინააღმდეგობა. აი ნახეთ, თითქოს ფეხზე უნდა დადგეს, იცით, რაღაცა პრობლემას აწესრიგებს. არ არის გამორიცხული, რომ ეს მისი პრობლემა პირდაპირ აისახა თქვენს ურთიერთობაზე. აი ძალიან ისეთ უარყოფითად. მისი განწყობა, მისი ხასიათი, ხო? როცა აი ეს საკითხი ქონდა ცუდად, სწორედ მაშინ მოხდა თქვენი ეს კონფლიქტი, ხო? ძალიან საინტერესოა. ვნახოთ ახლა, რამდენად უჩანს ამ პიროვნებას აი ამ პრობლემის მოგვარება, მოწესრიგება. მოწესრიგება. რაღაც ქალის დახმარებით, რაღაც ქალი გამოჩნდა. თითქოს ქალი ახდენს მის ცხოვრებაში, აი რაღაცა манипуляციას, რაღაც კლიმატს ქმნის ეს ქალბატონი ვიღაც. და ნახოთ დარეგულირება ამ პიროვნების ცხოვრების. ინტუიცია, ქალბატონი გამოჩნდა მის ცხოვრებაში. რაღაც გამოსავალს ეძებს ეს პიროვნება. შეიძლება ითქვას, აი ძალიან რთული პერიოდი აქვს ახლა, იცით? რთული პერიოდი. რაღაც აი კარტი უნდა კიდე რომ კიდევ ამოვიღო, კიდევ რაღაცა წავიკითხო ინფორმაცია. მოდი ჩვენ ახლა გვაინტერესებს ამ პიროვნების დაბრუნება თქვენს ცხოვრებაში, ხო ესეა? ამ პიროვნების დაბრუნება თქვენს ცხოვრებაში. თქვენ ხომ გინდათ რომ დაგიბრუნდეთ ეს პიროვნება? იმიტომ რომ აქ ჩანს რომ თქვენ უკვე ფიქრობთ რომ ეს პიროვნება წავიდა და მორჩა. ნახოთ. ესე იგი, თქვენი ფიქრები, რომ ეს პიროვნება წავიდა. ყველაფერი არც ისე არის, როგორც თქვენ გონიათ.
მოდით ნუ დარეკავთ. თქვენც იგივე რჩევას მოგცემთ, რასაც რაც პირველ ვიდეოში ვურჩიე სმენელს. ნუ დარეკავთ, ცოტა ხანს მოითბინეთ. ერთი 10 დღე მოითბინეთ და იფიქროთ ამ პიროვნებამ, რომ თქვენ აღარ ფიქრობთ მასზე. იმიტომ რომ თქვენ ნახეთ, თქვენ მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი. მამაკაცს ძალიან უჭირს ხოლმე ძვირფასი ქალბატონის დატოვება. როცა დატოვების გადაწყვეტილებას აკეთებს მამაკაც, იქ იხსენებს ხოლმე რაღაც კარგ რაღაცა მომენტებს. თქვენ მისთვის ხართ ძვირფასი. შეიძლება რაღაცა კონფლიქტი მოხდა და რაღაცა ძალიან ხისტად გადაწყვიტა მამაკაცმა, რომ გასულიყო თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ არც ისე არ არის საკითხი. ნახოთ აბა მისი მობრუნების პერსპექტივა. აი ნახეთ, მისი მობრუნების პერსპექტივა, ჩანს გზა და მისი ნაბიჯები. შემობრუნება თქვენკენ. ეს იქნება ძალიან ძალიან კარგი შეხვედრა. უბრალოდ უნდა დააცადოთ, იმიტომ რომ მას აქვს რაღაცა სერიოზული პრობლემა. ნუ შეაწუხებთ თქვენი პრეტენზიებით, თქვენი ეჭვიანობით, ნუ შეაწუხებთ. ამოისუნთ კოსტაცმა, ხო, მიხედოს თავის პრობლემას და ყველაფერი კარგად იქნება. აბა ნახოთ მისი ინტერესი თქვენს მიმართ რა იყო წარსულში. მისი ინტერესი თქვენს მიმართ რა იყო წარსულში, აბა ნახოთ. მისი ინტერესი თქვენს მიმართ რა იყო წარსულში? წარსულში როგორი ქალი იყავით მის მიმართ? მისი ინტერესი გზნობები. ეს იყო ძალიან ისეთი ვნებიანი ურთიერთობა. ძალიან საინტერესო ურთიერთობა, ძალიან კარგი ურთიერთობა. კმაყოფილი იყო ეს ადამიანის და თქვენც კმაყოფილი იყავით. შემდეგ და ზოგადად როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ეს იყო რაღაცა ზეიმი. თქვენი ურთიერთობა იყო ზეიმი. სულიერ დონეზე, ფიზიკურ დონეზე. და ენერგიები, ძალიან ისეთი კარგი ენერგიები ტრიალებდა აი ამ ურთიერთობაში. შემდეგ რა ხდება ახლა, ნახოთ. ამ პიროვნების ნაბიჯები გვაინტერესებს, ხო, ახლა თქვენკენ გადმოდგმული, მაინტერესებს თქვენკენ გადმოდგმული ამ პიროვნების ნაბიჯი. ამ პიროვნების ნაბიჯები, ნახეთ გზას ეძებს, როგორ დაგებრუნდეთ, გესმით? იმიტომ რომ ძალიან ტირნეული იყო თქვენი დაშორება, რაღაც ძალიან ისეთი ფორმები მიიღო. არ ვიცი, რაღაცა ძალიან გულნატკენი. მაგრამ ეხლა მას მართლა დადგება, ეხლა არა, მაგრამ დადგება რამდენიმე დღეში დადგება. აი ეს დღე, რომ ეს პიროვნება გადმოდგას. უბრალოდ ეძებს მიზეს, ეძებს საბაბს, როგორ დაბრუნდეს თქვენთან, გესმით? თქვენ არ დარეკოთ თქვენ. და ნუ თუ გნებავთ ერთ 10 დღეში, აი ესე დაურეკეთ, მოიკითხეთ. 10 დღეში რომ დარეკავთ და მოიკითხავთ, აბა ნახოთ მისი პასუხი. და იცით რა არის? ოცნებობს შეიძლება ითქვას. აი 10 დღის მერე დაიწყებს ეს ადამიანი ოცნებას, რომ თქვენ გადადგათ მის მიმართ მისკენ ნაბიჯი, გესმით? რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი მისკენ. იმიტომ რომ მამაკაცებს უყვართ საერთოდ ქალები, როცა აქტიურობენ. მოდი ნახოთ, აბა 10 დღეში მისი გრძნობა თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა მამაკაცი ძალიან ისე მკაცრად, მაგრამ ამავე დროს ძალიან სათუთი გრძნობებით, მკაცრი, სამართლიანი და სათუთი გრძნობებით. ეს მამაკაცი დასაკარგი არ არის. და ნახოთ 10 დღის შემდეგ როგორ განვითარდება. აი ნახეთ როგორ ელოდება ამ ურთიერთობის განახლებას. ეხლა არა, კიდევ გეუნებით, ეხლა არის ძალიან ნაწყენი. 10 დღის მერე ვსაუბრობ. 10 დღის მერე ამ ადამიანის მოლოდინი ჩანს, რომ რაღაცნაირად აღდგება ეს ურთიერთობა. და დამაგვირგვინებელი არკანი ამოვიღოთ. ყველაფერი იქნება ისე, როგორც თქვენ გინდათ და იმაზე უკეთესად, ვიდრე თქვენ გგონიათ. ნახოთ აბა. აი,
ჩანს ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ, გრძნობებით სავსე. თეთრი რაშიც მოაბიჯებს თქვენკენ. თქვენი მიმართულებით მოდის. გრძნობებით, მისი გრძნობები, მისი მონატრება ძალიან კარგად ჩანს ამ არგანზე. აი ესე ჩემოკარგებო. როგორი სათაურიც არის, ისეთი შინაარსიც ამოვიდა. თქვენი მოლოდინი და ყველაფერი რომ იმაზე უკეთესად განვითარდება სიტუაცია, ვიდრე თქვენ გონიათ. აი ესეთი იყო თქვენთვის ინფორმაცია, ჩემოკარგებო. მინდა გისურვოთ ბედნიერება თქვენ შეყვარებულებთან ერთად, ორმხრივი სიყვარული, ერთგულება, დაოჯახება, გამრავლება, შვიდობა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია, დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. შეგახსენებთ მობილურის ნომერს 599577 343. ეს მათთვის, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ უკვე რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ღვთისმფარველობა და მომავალ შეხვედრამდე.